ახალი წელი ახალი და ამდროს ძველი გამოწვევებით საქართველოს საბანკო სფერო ბუღალტრული აღრიცხვის ახალ მოდელზე გადათვისათვის მუშაობს და გეგმებსა და გამოწვევებში არც თუ წარუმატებლად დასრულებული 2022-დან გამყოლილი ამბებიც ბევრია. 2023 წლის გეგმებზე უნდა ვისაუბროთ როგორც დაკვირდით საქართველოს საბანკო ასოციაციის წარმომადგენელთან და ალექსანდრე ძნელაძე საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი, მიშა კაპანაძე საქართველოს საბანკო ასოციაციის ღია ბანკინგის პროექტის დირექტორი და სალომე მაკარაძე საქართველოს საბანკო ასოციაციის პროექტებისა და კომუნიკაციების დირექტორი არიან. Ჩვენთან ერთად მოგესალმებით. Მადლობა იმისთვის, რომ ხართ საქმეში. Მადლობა უზენებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველად. Ისე და სიახლეები რეგულატორისგანაც ბევრი დახვდა საბანკო სივრცეს. წელს მთავრობის გადაწყვეტილებებიც წელს უკვე გარანტირებულად ვიცით რა გავლენას მოახდენს, მაგრამ გეგმები, რომელიც ასოციაციას აქვს შესაბამისად და ის მიმართულებები, რომელზეც აქცენტი იქნება წელს გაკეთებული, რას უნდა ველოდოთ, ალეკო? Დიდი მადლობა. Უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ, რომ საბანკო ასოციაციის უმთავრესი მიზანი და უმთავრესი ესე ვთქვათ ხედვა, როგორ უნდა განვითარდეს, არის ის ღიაობა, რა ღიაობასაც თავაზობს რეალურად, როგორც მედიას, ასევე საზოგადოებას მაქსიმალურად იყოს ისეთივე, ანუ უფრო მეტად გამჭვირვალე, როგორც არის მთლიანად საბანკო სექტორი და ამაზე მუდმივად უსვავ ხაზს, რომ საბანკო სექტორი არის ყველაზე გამჭვირვალე დღეის მდგომარეობით ეკონომიკური სხვა სექტორებთან მიმართებაში და ამ მიმართულებით ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ იმ ღიაობას და იმ გამჭვირვალობას, რასაც ვაკეთებთ. ზუსტად ეს არის, ვთქვათ, ის მიზანი, რომ მივაწოდოთ ყველა ინფორმაცია, რა კეთდება ასოციაციაში, როგორც ჩვენ წევრებს, ასევე მედიას და ასევე საზოგადოებას. ჩვენ მაქსიმალურად ვერთვებით, როგორც იმ საკითხებში, რა რეგულაციები იცვლება და რა პრობლემები, ვთქვათ, უჩდება ან არ უჩდება, ჰერკი სამახალისებელია თუ არა, ან სამოტივაციო თუ არა, ესა თუ ის პროექტი და არაერთი პროექტი ვიხილეთ. ასევე მნიშვნელოვანია საზოგადოების პრობლემებსაც ვაგროვებ და გარკვეულ პრობლემებთან მიმართებაში ვართ. იმ დოზით ჩართული, რა დოზითაც შეგვიძლია რომ ვიყოთ. ეს სამომხმარებლო პრობლემები, ხო, ძირითადად? ძირითადად სამომხმარებლო პრობლემები გროვდება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ საბანკო ასოციაცია არ არის მხოლოდ ბანკების ასოციაცია, ეს ყველა იმ თანამშრომლის ასოციაცია არის, რომელიც მუშაობს მთლიანად საბანკო სექტორში და ვიზიარებთ ამ პრობლემებსაც, რომელიც არის. და არაერთ გამოწვევაზე თქვენთანაც ვისაუბრეთ 22 წელს, განსაკუთრებით რა გამოწვევებითაც ხვდებით 23 წელს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ფუნქციების გარდა ჩვენ გვაქვს კონკრეტული პროექტები, რომლებიც ეხმარება და მაქსიმალურად ხელს უწყობს საბანკო სექტორის განვითარებას და ამ მიმართულებაში ცალსახად შეგვიძლია გამოვხატოთ, რომ ღია ბანკინგის სტანდარტი კეთდება საბანკო ასოციაციაში და კიდევ სხვა უამრავ პროექტთან დაკავშირებით სალომე მოგვახსენებს ამასთან მიმართულებით. სალომე, ბატონი ალკოს ნასაუბრები რო გავაგზავნოთ, ანუ რაც ვიცოდით იდეაში, უბრალოდ ეს გადავიყვანოთ, ცოტა დააუხსნათ ჩვენს მაყურებელს, ცოტა ციფრებში და რიცხვებში. როცა წარმოვადგენთ საბანკო ინდუსტრიას, საუბარია 30,000-მდე დასაქმებულზე. რამდენადაც მე მახსოვს თქვენი ბოლო პრეზენტაციიდან, რომელიც გაიმართა, რა პროექტებს მოუყარებ თავი და რეალურად მას შემდეგ, რაც საბანკო ასოციაცია უკვე გასდა 15 ერთეულ კომერციულ ბანკს და უკვე წარმოადგენს მთლიანად ინდუსტრიის და მასში დასაქმებული ადამიანების ინტერესებს. მადლობა, გიორგი. პირველ რიგში, რახან ადამიანებზე დავიწყეთ ლაპარაკი, ვიტყვი პროექტების იმ მიმართულებაზე, რომელიც შეეხება განათლებას. ჩვენ 23 წელს ამ მიმართულებით მთავარი პრიორიტეტი გვექნება ESG, ანუ გარემოს დაცვითი მართლობითი და მდგრადი განვითარების მიმართულება. იმიტომ რომ რეალურად შექმნილია ქვეყანაში რეგულაციები, ანუ ეროვნული ბანკის მხრიდან ამ მიმართულებით ბანკებში დაგროვილია საკმაოდ დიდი ცოდნა და გამოცდილება, ზოგიერთ ბანკში განსაკუთრებით ESG მიმართულებით, და ჩვენ ასოციაცია ვაპირებთ, რომ მთლიანად საფინანსო სექტორში ამ მხრივ რაღაცა ძალიან აქტიური დიალოგი და მუშაობა დავძრათ, კონკრეტული მიმართულებებით გავზარდოთ ცოდნები და მთლიანად საზოგადოებაშიც
ეს თემა, ESG თემა, როგორც რეალურად მომავლის თემა, ნელ-ნელა შემოვიტანოთ და ამაზე ცნობიერება გავზარდოთ. ეს არის ერთი მიმართულება. Მეორე მიმართულება, რომელზეც ჩვენ ვიმუშავებთ ამ წელს, არის კიბერუსაფრთხოება. კიბერუსაფრთხოება, რომელიც მოგეხსენებათ გლობალურად და საქართველოშიც არის ზეაქტუალური თემა. Და ჩვენ შარშანაც გავაკეთეთ სოციალური რეკლამის მიმართულებით, წავედით და ველაპარაკეთ ადამიანებს იმაზე, რომ რა შეიძლება გააკეთონ კიბერუსაფრთხოების მიმართულებით, რომ თავი დაიცვან და წელსაც გავაგრძელებთ. Ვფიქრობთ, რომ ეს პროექტი პარტნიორებთან ერთად ვაკეთოთ, სხვადასხვა პარტნიორები ჩავრთოთ და ისე ველაპარაკოთ ამ თემაზე, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს მისი პირადი დანიშნულება და როლი იმაში, რომ დაიცვას თავი კიბერ ასევე იმ პროექტებზე, რომელიც შეიძლება ინდივიდუალური ბანკების მხრიდან არ იყოს ესე მკვეთრად, ესე ვთქვათ, მიწოდებული ინფორმაცია იქნება ესე მკვეთრად განვითარების შესახებ, თუ ვერ ხერხდება მაინც ყოველ შემთხვევაში ისე დაინტერესება კიბერუსაფრთხოებაზე იცით კიდევაც. ყოველას მისდიოდა SMS-ები, მაგრამ მაინც უფრო მძაფრად უნდა გავამახვილოთ ხორადღება ამ საკითხებზე. ასე მნიშვნელოვანი არის ღია ბანკინგზე ვისაუბროთ, რადგან გასული წლის ბოლოს ვიცით, რომ ეგრეთ წოდებული SEPA-ს განაცხადის შეტანამდე საქართველოში მიღებული იქნა ახალი კანონი საგადახდო პროვაიდერების შესახებ, რომელიც ევრო დირექტივა PSD2-თან დაახლოების ნაწილის პროექტი იყო და ამ მიმართულებით შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რომ ღია ბანკინგში უკვე პირდაპირ კანონით მიენიჭა უფლება მესამე მხარეებს, რომ ჩაერთოს. ამ მიმართულებით მიშა ქვეყნის უფრო კონკრეტულად რა მოლოდინები გვაქვს წელს და რა გამოწვევები გვექნება ამ კუთხით. Შედოვისა, გეტყვით, ესე იგი, წლევანდელი წელი ჩემი აზრით იქნება ნამდვილად ღია ბანკინგის წელი, ნამდვილი ღია ბანკინგის წელი, ასე ვთქვათ. Რაც გულისხმობ, რომ აქამდე რაც ღია ბანკინგის სერვისები დაინერგა, ეს სერვისები იყო ის, რომ ერთი სხვადასხვა ბანკები ერთმანეთის სერვისებს უყურებდნენ. ეს არ არის ის, რაც მთლიან რისთვისაც ღია ბანკინგი იყო ზოგადად ჩაფიქრებული. ღია ბანკინგი ჩაფიქრებული იყო იმისთვის, რომ ამ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა ქონოდეს მესამე მხარეს პროვაიდერებსაც. რა თქმა უნდა, სუბიექტების თანხმობით, ანუ ჩემს ინფორმაციას ვერავინ ვერ წაიღებს, თუ მე თანხმობა არ განვაცხადე. მაგრამ აქამდე არ იყო სამართლებრივი საფუძველი იმისა, რომ ბანკებს ეს მომსახურება მიეწოდებინათ მესამე მხარეს პროვაიდერებისთვის. მთავარი, ასე ვთქვათ, რუბიკონი გადალახულია და კანონი უკვე ძალაშია. არის რამდენიმე კანონქვემდებარე აქტი, რომელზეც აქტიურად მუშაობს ეროვნული ბანკი კიდე ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩართულები ვართ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში და უკვე გააქტიურებად შეინიშნება, ანუ რაღაც მეილზე შეკითხვები შემოდის უკვე პროვაიდერებისგან და მე მოველი, რომ ჩვენ, ესე იგი, წელს შევაბიჯებთ არსებითად უცნობ მოედანზე, სადაც არ ვიცით რამდენი ახალი პროვაიდერი მოვა და ეს არის ზუსტად ღია ბანკინგი მთელი, ასე ვთქვათ, სილამაზე და მთელი გამოწვევა, რომ ვიღაცა ხალხი ახალი იდეებით, რომელზეც არავის არ გვიფიქრია შეიძლება, სექტორშიც არ გვიფიქრია, უცებ ვიღაცები მოვლენ და რაღაცა ახალ მოხარებელზე მორგებულ ძალიან სასიამოვნო სერვისებს გააკეთებ. რა თქმა უნდა, იქნება ისეთი მომენტებიც, რომ გააკეთებენ და არ გაამართლებს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ბევრი ისეთი, რომელსაც გააკეთებენ და გაამართლებს. ადგილობრივად ელოდებით უფრო ამ ინიციატივებს, მიუხედავად სიურპრიზების მოლოდინისა, თუ მათ შორის უცხოური ინვესტიციების მოლოდინიც არის ბაზარზე ამ დროისთვის ამ მიმართულებით. ყველას და ყველაფერს ველოდებით. ქართველების, ანუ ქართული, ასე ვთქვათ, წყაროებიდანაც მოდის, ასე ვთქვათ, შეკითხვები და კონტაქტები და ასევე არის უკვე რაღაც უცხოური ინიციატივებიც.
ისინი ზინტერესდებიან ჩვენს, ანუ ეცადეთ რომ პატარ-პატარა პროაქტიული ნაბიჯები შარშანას გადაგვედგა და ინფორმაციის დონეზე მაიც მიგვაწოდებინა, ინფორმაციის მიწოდება ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად და შარშან ვიყავით მე ამ ეთერში და ვისაუბრეთ რომ ბათქოში ვიყავით კონფერენციაზე, ეგრე გავაგრძელებთ ანუ უცხოელებისთვის ინფორმაციის მიწოდებას, რომ საბოლოო ჯამში ქართული საბანკო სისტემის მომხმარებლებს საშუალება ჰქონდეს, რომ თავიანთ საბანკო ანგარიშებს მიწვდნენ არა მარტო ქართული სერვისებიდან, არამედ მთელი მსოფლიოში ნაფიქრი, დაწურული, მომხმარებელზე მორგებული და ასე შემდეგ სასიამოვნო მოსახმარი სერვისებიდან. ეს არის მთელი ჩვენი ასე ვთქვათ. მიშა, აქვე აღნიშნავ მნიშვნელოვანი ნაწილი არის, რომ საქართველოში, საქართველო პრინციპში ერთ-ერთი არა პირველი არის, ვინც მიიღო არა ევროკავშირში მყოფმა ქვეყანამ სერტიფიკატები, საერთაშორისო სერტიფიკატები და პრინციპში ააწყო ევროკავშირთან სრულად თავსებადი ღია ბანკინგი, რომლის გაზიარებაზეც უკვე ვსაუბრობთ და წლევანდელი წელი გონია, რომ იქნება წარმატებული ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდებით, რომ გარკვეული ხარვეზები, რომელიც შეიძლება სრულად საბანკო სექტორში ვერ ხედავდეთ, მესამე მხარეებთან იქნება, ესე ვთქვათ, აღმოცენებული, მაგრამ მაგასთან მიმართებაშიც ზუსტად ეს მოლოდინი გვაქვს, რომ უფრო მეტად დაიტვირთოს. და აქვე უნდა ვახსენო საერთაშორისო ორგანიზაციებთან მიმართებაში, დღეს სანამ ევროკავშირის წევრი გახდება საქართველო, მაგამდე მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, რომ ყველა საფინანსო ინსტიტუტი აუცილებლად გაივლის სერტიფიცირებას და რეგისტრაციას საქართველოში და მხოლოდ ამის შემდეგ შეძლებს ღია ბანკინგში ჩართვას. მხოლოდ მას შემდეგ შეძლებენ როგორც ქართული კომპანიები, ასევე საერთაშორისო კომპანიები ერთი, ესე ვთქვათ, ლიცენზიის ქვეშ იმუშაონ ღია ბანკინგში, თუ და როცა შევალთ ევროკავშირში. ბატონ ლიკო, განათლება, კიბერუსაფრთხოება, ღია ბანკინგი დარწმუნებული ვარ 2023 წელს არ იქნება ერთადერთი თემები, რომელზეც ასოციაცია გააკეთებს აქცენტირებას. რა არის თქვენს დღის წესრიგში როგორც ასოციაციის ხელმძღვანელის? უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ, რომ 23 წელი სავსე არ იმ გამოწვევებით, რა გამოწვევებით მოყვება არა ერთი წლით, ანუ 2020 წლიდან საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოწვევები არის და ვფიქრობ, რომ 2023 წელი არის ზუსტად ის ადგილი, სადაც უნდა ვისაუბროთ იმ ბიუროკრატიის გამარტივებაზე, რა ბიუროკრატიაც ხდებოდა და არაერთი ბიზნესი საუბრობს ამ მიმართულებით და მე მესმის, რომ ევროდირექტივასთან დაახლოებასთან მიმართებაში ხდება ახალი რეგულაციები, რომელთანაც ჩვევა უნდა გავიჩინოთ, როგორ უნდა ვიმუშაოთ, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ბიზნესის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი არის იმ საკითხების გადაწყვეტა და იმ სიმარტივის შემოტანა, რომელიც პრინციპში ხელს შეუწყობს ახალი ბიზნესების განვითარებას და არსებული ბიზნესების გაფართოვებას. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ იმ რეგულაციების ფონზე, რომელიც ამოქმედდა 22 წელს და ეს იყო უპირველეს ყოვლისა ინფლაციის მაჩვენებლის შესამცირებლად გადადგმული ნაბიჯები 2023 წელს ნაწილი ამ რეგულაციების, ესე ვთქვათ, ან შემსუბუქდება, ან მოხდება მათი გათხოვა და უფრო მეტად ყურადღებას გავამახვილებთ კონკურენციის გამძაფრებაზე ქვეყანაში, თუნდაც ღია ბანკინგის მეშვეობით, და იმ გამოწვევებზე გავაკეთებთ რეალურ აქცენტს, რომელიც პრინციპში უკვე საბანკო სექტორსაც უჩდება. ეს არის ახალი კადრების მოძიება, არა მხოლოდ, ესე ვთქვათ, მაღალი თონის და მაღალი კვალიფიკაციის კადრებზეა საუბარი, არამედ ყველა თონეზე ჩდება უკვე საჭიროება ახალი შემოდინებების და აქ ჩდება გარკვეული პრობლემები. ასევე მნიშვნელოვანია, რომ გრძელდება მუშაობა ყველა იმ საკანონმდებლო და სარეგულაციო ჩარჩოებზე, რომელიც მუშაობდება და გვაქვს. ჩვენ გვინდოდა, რომ ძირითად საკითხებზე გაგვემახვილებინა ყურადღება, რაზეც ჩვენ მნიშვნელოვნად, ესე ვთქვათ, ვიმუშავდა მაქსიმალურად, შევეცდებით, რომ არა მხოლოდ ბიზნეს წრეებში, არამედ საზოგადოებისთვის გახდეს საჯარო ეს ინფორმაცია და მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ ცნობიერების ამაღლებას, როგორც იქნება ეს მდგრადი განვითარების მონეტიზაციის ნაწილი, თუ მათი სპეციალისტების მომზადება, ასევე კიბერუსაფრთხოების რეალური საფრთხის
tânăr, bărbat, armin de roșie, izgam David de rutină, și rohul nu arse bops, că kiberusa putoie bisaft, că e anași, da, șefe, gudile, sunt cu atât, sadhat guaxo, pese, saris, hovul, Europa, da, am imartul obit, realul, ce gudile, cu atât, levandelicele, arceam over de bătu, upromet, saft, că s-ar tam mod gens, monhmarele bistui, stai, ideea, că e signal, monhmarele bistui. Mișa Capanadze, Sakatul Sabanco Asociației, Schia Banking is Proiectist Director, Saumi Makaridze, Somelic, Sabanco Asociației, Proiectivista, Comunicație, Director, Rigaud.